ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა საარჩევნო კამპანიაში ხელშეშლაზე საუბრობს კოალიცია ბაკის პარკში მხარდამჭერებთან შესახვედრად ემზადებოდა თუმცა ადმინისტრაცია და მერია გაერთიანებას გენერატორის და სკამების შეტენაზე უარს ეუბნება გაერთიანებაში ამბობენ რომ დაბრკოლებებს მიზანმიმართულად უქმნიან ამ წუთებში გიორგი ვაშაძე აკეთებს კომენტარს მოუსმინოთ კასუსოვა 10000 მხარდამჭერთან შეხვედრა დილიდა მოყოლებული ქართული ოცნება ხელს გვიშლის ხან სკამების შემოტანაში ხან აპარატურის შემოტანაში და ახლა გენერატორის შემოტანის უფლებას არ გვაძლევენ რომ ხმა გავაგონოთ 10000 ადამიანს მე მიმართავ ირაკლი ყობახიძეს მიმართავ ქართული ოცნების ლიდერებს რამ შეგაშინათ ხალხო ხალხთან გვაქვს შეხვედრა ადამიანებთან გვაქვს შეხვედრა არაერთი გაგვიკეთებია ესეთი როგორ შეიძლება რომ გენერატორის შეტანის ტექნიკის შეტანის შესაძლებლობას და უფლებას არ გვაძლევენ რესპუბლიკის მოედანზე კი ბატონო გითხარით რომ არ შეიძლება ჩატარება წამოვედით ვაკის პარკში ვატარებთ ცოტა გამოფხიზდი და ნუგეშინიათ რა მოუწოდებ ყველა შესაბამის უწყებას ნუასრულებთ უკანონო დავალებებს და მოგვეცით ხალხთან ნორმალური შეხვედრის უფლება 10000 კაცი ჩამოდის 10000 კაცი იყრიბება თბილისიდან და სხვა ქალაქებიდან ხო უნდა დავალაპარაკოთ ამ ხალხს რა ხო უნდა გავაგონოთ ჩვენი ხმა ხო უნდა უთხრათ ჩვენი სათქმელი ხო უნდა გავაგონოთ საქართველოს ჩვენი ხმა ორი კვირით ადრე არჩევნებამდე ასე თქვათ ბოდიში და რაღაცა მაიმუნობების დრო არის ახლა კიდე ერთხელ გეუბნებით მოგვეცით შესაძლებლობა ნორმალურად ჩავატაროთ ღონისძიება 10000 კაცს უნდა შევხვდეთ უნდა დავალაპარაკოთ გავაგონოთ ჩვენი ხმა ვესაუბროთ არ შეიძლება რომ ყველა ნაბიჯზე პრობლემას ქმნიდეთ ხელით გვაგვათრევიეთ სკამები უზარმაზარი მანძილიდან ხო ტექნიკა არ შეგვატანიეთ ახლა ვამბობთ რომ გენერატორის შეტანის უფლება აგრძალვის უფლება არა გაქვთ არავის არ აქვს ამის უფლება ვერც ის გავიგეთ ადამიანი ვის უნდა დავალაპარაკოთ ამ საკითხთან დაკავშირებით ინფორმირებული იყავით ამ 10000 კაცთან შეხვედრაზე რამდენიმე დღით ადრე ასე რომ კიდე ერთხელ მოუწოდებ შესაბამის უწყებებს ნუასრულებთ უკანონო დავალებას და მოგვეცით შესაძლებლობა 10000 ჩვენ მხარდამჭერს ნორმალურად ღირსეულად შეხვდეთ და დავალაპარაკოთ დღევანდელ დღეს მადლობა გიორგი ვაშაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. შეგახსენებთ, რომ კოალიციას აქვს დაგეგმილი დღეს 9 საათზე ვაკის პარკში ამომრჩევლებთან, მხარდამჭერებთან შეხვედრა და როგორც გიორგი ვაშაძემ თქვა, ხელოვნურ დაბრკოლებებს უქმნიან მანამდე არაძლევდნენ საშუალებას, რომ ტერიტორიაზე შეეტანათ სკამები, ახლა კი არაძლევენ საშუალებას, რომ მიიტანონ გენერატორი. როგორც უკვე გითხარით, 9 საათზე არის დაგეგმილი ეს ღონისძიება, ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები.